ანუ საჯარო Wi-Fi ძალიან დიდი საფრთხეა, იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს ვიცით ვინ დგას ხოლმე იმ ქსელის უკან, რამდენად დაცულია და როგორც წესი აკეთებენ ხოლმე, აი ვიღაცას თავდასხმა რომ უნდა ფილმებში რო გვინახავს, ხო გინახავს, რომ ვიღაც ტიპის კაფეში რო ზის და იმის რაღაცა კომპიუტერში შეძვრნენ, ხო? ეს რაღაც ძალიან ზღაპარიც არ არის, იმიტომ რომ ის ტიპი თუ აი ამ ქსელზეა მიერთებული, ამ ქსელის როგორ ხდება კლონირება ხდება და მას გონია რომ აი ამ რეალურ ქსელს უერთდება და არა იმას, ვინც ამის კლონი გააკეთა, ვინც დაუშვათ რაღაც უკნიდან რაღაცებს აპირებს. ეს ერთი და მეორე ჩვენ არ ვიცით რამდენად, შეიძლება არც გვესხმის არავინ თავს, მაგრამ რამდენად დაცულია ეს ქსელი, რომელსაც ვუერთდებით. ამიტომაც ვთქვი მე, რომ VPN-ის გამოყენება არის ძალიან კარგი, განსაკუთრებით მაშინ, როცა საჯარო ადგილებში უერთდებით ინტერნეტს. ესეთ საერთო სივრცეებში, კაფეებში, რესტორნებში, სასტუმროებში, მუცხრეიტში სადღაც რომ მივდივართ, იმიტომ რომ განვმეორდები კიდევ ერთხელ, VPN-ი შიფრავს მთელს ტრაფიკს, რას ვაკეთებთ, სად შევდივართ, როგორც წესი არის ხოლმე დაფარული, ინტერნეტ სერვის პროვაიდერი ვერ ნახულობს სად შევდივართ. ვერ ნახულობს თვითონ გვერდიში, გვერდი ვისაც ეკუთვნის, საიდან შემოვიდით რეალურად, ვინ ვართ და ასე შემდეგ, ხო.